სუბელიანი გილოცავთ ახალ მოსახლეობას, ახალი ბინის მიღებას. მადლობთ, მადლობა, დიახ. მოინტერესებთ როგორი კმაყოფილები ბრძანდებით, როგორც ხედავთ? ძალიან კმაყოფილები ვართ, აი, უპირველეს ყოვლისა მინდა ვთქვა, ნუ ძალიან გახარებული ვარ და აი როგორ გამოვხატო, თვითონაც არ ვიცი და ნუ ჩემი თავი ასე ვთქვათ სიზმარში მგონია და სახლი არ ქონია რამდენი 17 წელია ეხლა მართალია სახლი არ მქონდა, მაგრამ როცა აი ყველაფერი შენი გაქვს, ეს უფრო ის არის სხვანაირი და თქვენი საკუთრებაა. დიახ, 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 ჩემი საკუთრება. ნამდვილად კარგად მოწყობილ ხართ. მობრძანდით, აი ვაჭყობ და დიახ, დიახ. მობრძანდით, მობრძანდით. ღირსად 17 წელი ერთ ოთახში ვცხოვრობდი. ძალიან გაუსაძლის პირობებში. მადლობა ბატონ კობა სუბელიანს და მის თანამშრომლებს ბატონ გიორგი შენგელაიას, შაკო ქელბაქიანს დაგვეხმარნენ, ტვირთი გადმოგვატანინეს, მოგვატანინეს და რა ვიცი, კიდე ცდილობენ. მე მგონი დაგვიკანონებენ მალე და უფრო ვიქნებით ბედნიერები. ძალიან გვიხარია რომ ბედნიერები ხართ, აფასებთ ნამდვილად ძალიან დასაფასებელია ეს, კიდე სიზმარში ნამდვილად მგონია თავი.